რატომ გადაწყვიტეთ ეს დუეტი ექსპერიმენტის გაკეთება და რა იყო ამის მიზეზი? ეს დუეტი გადაწყვიტა ჩვენმა პროდიუსერმა მაიეყიფიანმა, მაგრამ ჩვენ ბავშვებიდან ერთად მღერით და ეს დუეტი ახალი შემდგარი არ არის ჩვენთვის, მაგრამ ნუ მაყურებლის წინაშე ახალი სახეები ვარ. და პირველი დუეტი საქართველოსთან იურმალაზე. პირველი დუეტი. ანუ ეგრეთ წოდა რაღაც მე საქართველოსში რაღაც დუეტი ესე არავინ არ მღერის და ჩვენ რატომღაც შეგვარქვეს დუეტი და რა ვიცი, ნახოთ. ძალიან კარგი და რას შეუსრულებთ ახლა ჩვენს მაყურებელს, რა იქნება? ახლა შევასრულებთ ბატონი ვაჟა დურგლიშვილის აი ძალიან ძალიან საყვარელ სიმღერას და არაჩვეულებრივ სიმღერას ძელას. და ძალიან კარგი, მე მჯერა რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც ეს ძალიან საყვარელი სიმღერაა და კისმეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თქვენ თვითონ მაყურებლებო, და დროებით დაგემშვიდობებით და მე ისე მაკა ზამბახიძესთან და რატი დურგლიშვილთან ერთად დავბრუნდები. დიდი მადლობა, გელოდებით.